მეგობრებო, გამარჯობათ. ის თქვათ ვიყოს მეორე გიორგი ფხაკაძე. ეხლა როგორც იცით, წარმოადგენ აკრედიტაცია კანადას. მოკლედ, შეხვედრა მექნება თბილისში 12 ივლისს 5 საათზე. სასტუმროს ქვია იოტა ჰოტელი. აი ნახეთ, იოტა ჰოტელი არის. მოკლედ იოტა ჰოტელში ვიქნები. ეს იქნება 12 ივლისი 5 საათზე, როცა შემოხვალთ. პირდაპირ აი ეს შემოსასვლელი არის. გააღებთ კარებს. ჩვეულებრივად გააგრძელოთ შემოსვლას. ძალიან მარტივი არის, ხო, ძალიან კარგი დიზაინის სასტუმრო არის, მომწონს, თანამედროვე არის. აქ არის პირდაპირ რეცეპშენი არის, დაცვას დაგხვდება თუ რამე იყოს და აქ ლიფტს დააჭერთ ქვევით, ან ერთი ლიფტი, ან მეორე ლიფტი, რომელიც გაგიხარდება. ეს პირველი ლიფტი არის. ლიფტში, როცა შემოხვალთ, დააჭერთ -1, -1 დააჭერთ. და მე შეხვდები თქვენ, ვისაც გსურთ, რომ მიიღოთ ინფორმაცია აკრედიტაცია კანადის შესახებ, აკრედიტაცია სამედიცინო დაწესებულებებისათვის, მე თქვენ გეტყვით ინფორმაციას თუ როგორ უნდა გავიაროთ, რა არის გასაკეთებელი, რა ღირს აკრედიტაცია, ვინ უნდა იყოს ჩართული და ასე შემდეგ. მოკლედ, თქვენ ამოხვათ M-1 არის და აი ლიფტიდან რო გამოხვალთ, პირდაპირ აქ არის კიბეები, აი ამ კიბეებს წამოყვებით. აი ამ კიბეებს წამოყვებით და პირდაპირ იქნება კარები, სხვაგან არ წახვით, აი აგერ იოტა ჰაბი, პირდაპირ გააღებთ კარებს და აი ამ კრესლზე იქნება გიორგი ფხაკაძე, დაგხვდებათ. პურმალი რა მოგახსენოთ, მაგრამ ყავა გექნება და ჩვენ გვქონდა საუბარი მარტო აკრედიტაცია კანადის შესახებ. თუ როგორ უნდა გაიაროთ აკრედიტაცია, რა პრობლემები არის მაგასთან დაკავშირებით, რა სიახლეები არის, რა სარგებლობს მოგიტა თქვენ აკრედიტაცია, რა ღირს აკრედიტაცია, რა დრო ჭირდება, ვინ უნდა იყოს ჩართული და თქვენ თუ მოხვალ ზუსტად გეტყვით, ფასას გეტყვით, როგორ უნდა გადაიხადოთ და ასე ყველა დეტალები, რაც ეხება აკრედიტაციას კანადას, თქვენ მიიღებთ ჩემთან. გელოდებით 12 ივლისს 5 საათზე სასტუმრო იოტა, ეს არის ლერმონტოვის 10 ნომერი. გელოდებით ვიქნები 5 საათიდან ასე 6 საათამდე, აი ესე 7:30-მდე ვიქნები აქ. მოხვათ, არ მოხვათ, არ მოხვათ, ყავას დავდებ და წავალ სახლში. აბა თქვენ ისეთ ჯანმრთელობას გისურვებთ გელოდებით. კიდევ ერთხელ 12 ივლისი 5 საათზე სასტუმრო იოტა. ვილაპარაკებთ აკრედიტაცია კანადაზე.